წაღვერის თავზე ამ წუთისთვის ძლიერი კვამლია სტიქი ზონაში ცეცხლის მასშტაბი შემცირებულია თუმცა დასახლებული ტერიტორიიდან რამდენიმე ასეულ მეტრში აალება ხელახლა მოხდა ადგილი რთულად მისადგომი არის გამოც მეხანძრე მაშველებს ცეცხლის კერასთან მიახლოება უჭირთ საგანგებო რეჟიმში განაგრძობს მუშაობას სპეციალურად შექმნილი შტაბიც ბოლო ინფორმაციით სტიქი ზონიდან ნოდარ ჩაჩუა ამოამბეს პირდაპირ ეთერში გისმენთ ნოდარ რა ვითარებაა ამ წუთისთვის ადგილზე დიახტამარ საგანგებო შტაბი აქტიურ რეჟიმში განაგრძობს მუშაობას დღეს მთელი დღის განმავლობაში აქ იმყოფება თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია რომელთანაც გადავალთ კითხვით და გავიგებთ ბოლო ინფორმაციას თუ რა ხდება ამ დროისთვის პირველ რიგში აუცილებლად უნდა კითხოთ ბატონო ლევან მოგესალმებით და უნდა კითხოთ საქართველოს პარლამენტის დაკმაყოფილებულ ბრძანებასთან დაკავშირებით სამხედრო ჯარების გამოყენებაზე როდისთვის ანუ არიან თუ არა ამ დროისთვის ჩართული სამხედრო ნაწილები და როდისთვის ჩაერთვები კი ბატონო აღნიშნული გადაწყვეტილები ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა ჯერ კიდევ გუშინ აქტიურად ჩართული ხავით პროცესში კერძოდ ატენის ხეობაში ცეცხლის ლიკვიდაციის მიზნით და სწორედ ჩვენმა აქტიურმა ჩართულობამ სხვა უწყებებთან ერთად მოგცა კონკრეტული შედეგი ფაქტობრივად სრულად იქნა ლიკვიდირებული საცეცხლე კერები და დღეს მდგომარეობა უკვე კონტროლს ექვემდებარება აბსოლუტურად ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ პატრულირება გაგვეგრძელებინა ადგილზე ორი დღით თუ საჭიროება მოითხოვა მეტი დღითაც რათა შესაძლებლობა მინიმუმამდე დავიყვანოთ იმისა რომ გაჩნდეს კვლავ ანალოგიური კერები იცით რომ როგორც ამინდი ანუ ცხელი ტემპერატურა ისე ქარი სამწუხაროდ ხელს უწყობს ამ კერების გავგვივებას, რასაც ადგილი ჰქონდა ცოტა სწორედ ატენის ხეობაში. ამიტომ ეს არის ცოტა ხანგრძლივი პროცესი, რომელიც ითვალისწინებს პირველ რიგში იქ ადგილზე ყოფნას და მაქსიმალურ ყურადღებას იმისთვის, რომ მოხდეს პრევენცია ასეთი წერტილების თავიდან აცილებისა. და რაც შეეხება ბოლო ინფორმაციას უკვე თავად ბორჯომის მიმდებარე პროცესზე, ბორჯომის კი ჩვენ მქონდა შესაძლებლობა ვერტფრენით კიდევ ერთხელ მონიტორინგი გავგეხორციელებინა. თქვენ ხედავთ რომ პირველ დღეებთან შედარებით აშკარად გვაქვს პროგრესი, ანუ ნაკლებია ცეცხლის კერები, ანუ მინიმიზებულია ამ თვალსაზრისით მდგომარეობა, თუმცა რჩება კვლავ გარკვეული პრობლემები კერების არსებობის კუთხით და ამას ხელს უწყობს ძლიერი ქარიც, რომელიც ამ კერებს აღვივებს. აქედან გამომდინარე წინასწარ განსაზღვრეს თუ სად გაჩნდება ეს კერა რთულია, მაგრამ ხედავთ რომ შესაძლებლობის ზღვარზე მუშაობენ როგორც ქართველი ისე ჩვენი პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლები განსაკუთრებით ვერტფრენებით ეს რელიეფიც ძალიან რთულია განსხვავებით თქვა ატენის ხეობისგან სადაც ცოცხალი ძალის გამოყენების შესაძლებლობა უფრო იყო ვიდრე აქ უფრო ტექნიკური შესაძლებლობია პრიორიტეტული და ჩვენი მთავარი ამოცანაა ბატონი პრემიერის დავალებით რათა მაქსიმალურად უზრუნველყოთ მიმდებარე სოფლებში ადამიანების სიცოცხლე და ჯანმრთელობა უსაფრთხოება ასე რომ ყველაფერი კეთდება მათი დაცვის მიზნით და მომავალშიც გაკეთდება იმისთვის რომ ისინი უსაფრთხოებდნენ თავს. აი ეს არის საფრთხე იგივე მოსახლეობა და დასახლებული გადასახლება. ამ ეტაპზე არა, თუმცა ბუნებრივია ჩვენ ყველანაირად მობილიზებული ვართ იმისთვის რომ შესაძლო საფრთხეები თავიდან ავიციოთ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს სტუმარი იყო თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია, რომელმაც ისაუბრა ბოლო მონაცემებთან დაკავშირებით, რაც შეეხება სულ ცოტა ხნის წინ ასევე კომენტარი გააკეთა შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი მღებრიშვილმა, მან ისაუბრა ბოლო მონაცემებთან დაკავშირებით, ანუ იმ ინფორმაციაზე, რომელიც შესულია სტაბში და განაცხადა, რომ არის რამდენიმე ახალი კერა, თუმცა ეს გამოწვეულია ძლიერი ქალის შედეგად და ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ მაქსიმალურად კონტროლს იქნეს და მდებარებული ხანძრის ალიკვიდაციო თავად ხანძარი და ხანძრის ალიკვიდაციო სამუშაოები, თუმცა ამ დროისთვის ბუნებრივია გაუმჯობესებული მდგომარეობა, მაგრამ ეს არ არის სასურველი მდგომარეობა, ანუ არ არის ლოკალიზებული და ლიკვიდაციისკენ მიმავალი ხანძარი. დღეს ბღებრიშვილმა ასევე ისაუბრა გამოძიებასთან დაკავშირებითაც, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, შესაძლოა შინაგან საქმეთა სამინისტრო განიხილავდეს დივერსიის ფაქტსაც, თუმცა დღეს შინაგან საქმეთა მინისტრს ამაზე ზუსტი კომენტარი არ გაუკეთებია, მაგრამ მისი განცხადებით განიხილება ყველა შესაძლო ვარიანტი გამოძიების ფარგლებში. ყველა კერაზე ვმუშაობთ, მიუხედავად გართულებული, ესე ვთქვათ, მეტეოროლოგიური პირობებისა, ხედავთ რომ ძალიან ძლიერი ქარია, ესეთი ქარი არც გუშინ და არც გუშინ წინ არ ყოფილა. ახალი კერები ამ ეტაპზე არ გვაქვს, გარდა ერთი გამონაკლისისა.
და ამ კერასთანაც უკვე გაჭრილია გზა, მისულები არიან ჩვენი თანამშრომლები, მეხანძრე მაშულები და მიმდინარეობს ამ ცეცხლის ლოკალიზაცია. გამოძიება დაწყებულია და გამოძიება მუშაობს ყველა ვერსიაზე. გარდა ახალი კერებისა, ასევე ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა, შეიძლება ითქვას, დაკვამლიანების საკითხი, თუმცა თავად დასახლებულ პუნქტში დაკვამლიანება არ არის ძალიან მაღალი, რომ რაიმე სახის საფრთხე შეუქმნას მოსახლეობას, როგორც თქვენ თავად თავდაცვის მინისტრისგან მოისმინეთ და ასევე საგანგებო შტაბში ადასტურებენ ამ ინფორმაციას, რომ ასევე ცეცხლის გავრცელების რაიმე სახის საფრთხე არ არსებობს მოსახლეობაზე, თუმცა არსებობს მცირე კერები, რის გავრცელებასაც ხელს უწყობს ძლიერი ქარი. თუმცა დღის მეორე ნახევარში ამინდი შეიცვალა, მოიღრუბლა და შესაძლებელია, სინოპტიკოსები ასევე ვარაუდობენ იმასაც, რომ შესაძლებელია გაწვიმდეს კიდეც, რაც ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოებში ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი იქნება. მადლობა ნოდარ, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო, რომელიც სტიქიის ზონაში მუშაობს.